თუკი ვინმეს შეუძლია აღადგინოს სამართალი, ეს არის მარკიზი ანდრასი, გოეთიის 63 დემონი, რომელიც არასდროს არავის არაფერს არ პატიობს. ეს არის აგრესიის, დაპირისპირების, ომის დემონი. ის აუცილებლად სამაგიეროს გადაუხდის ყველას და ასევე დასჯის მათ, ვინც ბოროტებას ჩადის. ხშირად ბოროტი ადამიანები დაუსჯელი რჩებიან. გამომდინარე დღევანდელი მოვლენებიდან, რაც არის ჩვენს თვალწინ, ბევრი წესიერი პატიოსანი ადამიანი ვერ პოულობს სამართალს და იტანჯება ამ ყველაფრით. დემონი ანდრასი არის ზუსტად ის ძალა, რომელიც აღადგენს სამართალს და მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან საშიშია, სწორი მიდგომით შეიძლება მასთან მოლაპარაკება. ეს ანონსი გავაკეთე იმისთვის, რომ მოემზადოთ ჩვენი ახალი ვიდეო ჩანაწერისთვის, რომელიც განთავსებული იქნება ჩემს YouTube არხზე, Tribe of Dan სამი ცხრიანით, ასევე აქ, მოკლე ვიდეო Reels-ის სახით და ასევე ამავე დასახელების Instagram არხზე. ეხლა კი დროებით გემშვიდობებით და მივდივარ ვიდეო ჩანაწერის დასამონტაჟებლად.